მოგესალმებით. რანინას მე-7 სეზონი, მე-4 გადამწყვეტი ტური პირველი არხის ეთერშია. და ახლა შეგახსენებ, რომ რანინას მე-7 სეზონის გამარჯვებული მიიღებს სპეციალურ პრიზს, რომელიც დააწესა რანინას გენერალურმა სპონსორმა საქართველოს ბანკმა. პრიზის შესახებ თქვენ ჩვენი ფინალის დღეს შეგატყობინეთ. ვაგზელებთ მოგზაურობას მსოფლიოს გარშემო. 10 ენაზე ამღერებული რანინა. თქვენ დღეს მეორე ხუთეულს შეხვდებით და სწორედ დღეს გავიგებთ იმ ხუთეულის ვინაობას, რომელიც დატოვებს პროექტს და შესაბამისად ხუთეულისა, რომელსაც ვიხილავთ ზუსტად ერთ კვირაში, შაბათ საღამოს პირველი არხის ეთერში რანინას მე-7 სეზონის ნახევარ ფინალში. მივესალმები მე-4 გადამწყვეტი ტურის ჟიურის. რა თქმა უნდა, ჩვენი ოჯახის განუყრელი წევრი, პირველივე წლიდან რანინას ჟიურის წევრი, მაესტრო დათო ევგენიძე. თანამედროვეობის მართლაც გამორჩეული მომღერალი, ყოველთვის საყვარელი, შეუდარებელი ნატო მეტონიძე. და კლავაც ტრადიციულად მე-4 ტურში, გადამწყვეტ რაუნდში, მისი აზრი გადამწყვეტია, ეროვნული სასახლის დირექტორი მუსიკის წოდნე, თინათინ რუხაძე. ერთი კვირის წინ ჩვენმა პირველმა ხუთეულმა 5:20 ქვეყანაში გამოგზაურა. მართლაც განსაკუთრებული იყო ამ მოგზაურობის დასაწყისი. დღეს თქვენ მეორე ხუთეულს შეხვდებით. 5 ახალი ქვეყანა, 5 ახალი ენა და სწორედ დღეს, ზუსტად 1 საათში გავიგებთ ჩვენი ნახევარ ფინალისტების ვინაობას. კლავაც ჩვენს მუსიკოსებთან ერთად წარდგება მე-4 ტური. სიამონები წარმოგიდგენთ ჩვენს ბენდს. დასარტყამ ინსტრუმენტები დიტო საკანდელიძე. კლავიში ირაკლი მენთეშაშვილი. გიტარა უჩა მეტლეველი. დრამი ზაზა ცერცვაძე. ბასი ლევან დეისაძე. და მაესტრო პატა ანდრიაძე. რა თქმა უნდა, კლავაც განსაკუთრებული სიამოვნებით და თქვენთან ერთად მხურვალე აპლოდისმენტებით შევხვდეთ რანინას გუნდი. რანინას გასული სეზონის ვარსკვლავები კლავაც ერთად არიან რანინას სცენაზე. ისინი უმაგრებენ ზურგს ჩვენს ახალ მონაწილეებს და დარწმუნებული ვარ, კლავაც წარმოუდგენლად დიდი სიამოვნება გველოდება. მოგესალმებით ბავშვებო, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და დიდი მადლობა იმ არაჩვეულებრივი მოგზაურობისთვის, რომელიც თქვენს კოლეგებთან ერთად ზუსტად ერთი კვირის წინ დაიწყეთ და გვასიამოვნეთ ჩვენს და ჩვენი ერთგული მაყურებელიც. და რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სიამოვნებით კლავაც თქვენთან ერთად მივესალმები რანინას მე-7 სეზონის მე-4 ტურის ავტორს, რანინას ოჯახის უსაყვარლეს წევრს და ჩვენი რანინას გუნდის ხელმძღვანელს, მაესტრა ნათია ოქრუაშვილი. ვიდრე ჩვენს პირველ კონკურსანტს მოუხმობ სცენაზე, უცებ შეგახსენებთ წესებს. 4 კატეგორიაში 10-ბალიანი სისტემით ვაფასებთ ჩვენს გამომსვლელებს. ჩვენი რანინელების მომავალი თქვენს ხელშია. მაშასე დავიწყოთ ჩვენი მოგზაურობა საფრანგეთიდან. Pink Martini, sympathique, je ne veux pas travailler. ვინ გახსნის დღევანდელ საღამოს? დღევანდელ საღამოს გახსნის უმშვენიერესი საღამოსავით მშვენიერი ანასტასია ირემაძე.
მაგრამ ნეგიცა გიხდება ეს ფრანგული სიმღერა. ეს ჩემი შეხედულებიდან. მაგრამ შენთვის როგორი აი რა გზნობა როცა მღერი ამ ფრანგულ სიმღერას, თან გიძებს საფრანგეთის გიდობა და თან ფრანგი მუსიკოსობა. ჩემი აზრით ეს სიმღერა ანუ ფრანგული ძალიან მიხდება და მე ძალიან მოვიხდინე და მე წინაზე ვიყავი მთისქალი, ახლა კიდე გამოგზაურებთ საფრანგეთში. ანუ თიდან საფრანგეთში გადაინაცვლე და იქ აეროპორტი იყო? გვითხარი რა განწყობა გაქვს განამწყვეტი ტურია დღეს და სანერვიულო გაქვს? მე ძალიან კარგი განწყობა მაქვს პირველ რიგში და ჩემი აზრით თუ არ გადავედი ხუთეულში არ არის სანერვიულო, იმიტომ რომ რანინა არ ფავდება და პირიქით აი გრძელდება და გრძელდება. აი თუ ვერ გადავედი მე არ მეწყინე. მაშინ წარმატებებს გისურვებ. მე მეწყინება თუ ახლა არ იმღერებ და ამიტომ წავიდეთ ახლა ერთად დავანგრიო სცენა. წარმატებებს. აი სამი მცდელობა ქონდა ანასტასიას რომ რაინაში მოხვედრილიყო. მაშინ პატარა იყო, ჯერ კიდე 8 წლის. კბილებიც კი არ ქონდა. უნდა თაი გამოცდილება მიიღო. აი მოვემზადები მეორე წლისთვის აუცილებლად და ყველაფერს გავაკეთებ, რომ მე რანინას ოჯახში მოხვდე და გავხდე რანინელი. აი ეს ქონდა დასახული მიზნად. და მესამე წელს უკვე ესეთი დიდი ზეიმი მოვიდა ჩვენს ოჯახში, რომ რანინაში მოხვდა ჩემი შვილი. ანასტასია, გილოცავ შენ რანინას მე 7 სეზონის 10-ში. როცა ანასტასია 10-ში მოხვდა, ძალიან დიდი სიხარული იყო ჩემი ოჯახისთვის, იმიტომ რომ ჩემი შვილი არის გახარებული ამ პროექტით. ახე ხარ ამკნათდე, რა ეს გამიაბი. აი მართლა ერთი დიდი ოჯახია. აი ისეთი დამოკიდებულება აქვს და ისე ვარ ჩართული ამ ყველაფერში. რეპეტიციების დროს ამ პედაგოგებთან რაღაცნა ისე როა ისინი აძლევენ შენიშნებს, თენი სული გული ყველაფერი აი დემ მგონი მეც რა. ემღერე. აი არ შემიძლია არ აღნიშნო აი ჩვენი მასწავლებლების დამოკიდებულება, მონდომება, შრომა, რასაც აი რასაც მე უყურებ და ვხედავ რა. აი ძალიან ვეფერები ყოლას აქედან. მე მინდა რომ აი ყოლა ვაკოცო და ჩავეხოთ ყოლას. აუ რამ ხელა ხვალა მოუშვალა. მეოთხე ტური როცა ხუთი ბავშვი პროექტს ტოვებს. თუ არ მოხვდები შენ ხევარ ფინალში, არც ეგ არ არის ანერვიულო, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი დიდი სკოლას გავდივართ ახლა აქ. აი ოღონდ მართლა რა. ისეთ მუსიკოსებთან ხონდა და თან რომ მეგობრობს, არ შემიძლია ეს რომ წერს ვიღაცებს უკვე რა, აი ჩემი მეგობარი ხარ, აი ჩემი შვილი გაიზარდა რას რანინაში მოვიდა. უსურვებ ყველა ბავშვს რომ წარმატებული ტურები ჰქონდეს. ანასტასია ირემაძე. משם חלפם דונקש לסולי פססם רבה לפנתך לשס עולם הבוח קום לפציץ סולדס כביוי מור ברון רע ז'נב Baby.
მადლობა. ანასტასია ირემაძე, ბრავო, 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 ნატია, გუნდი, დიდი მადლობა, ჩვენი აჭულური ბენდი. Magnifique, hein? მართლა პრეზენტაციური დასაწყისია, ნახოთ რას გვეტყვის ჟიური. ნატო მეტონიძის ქულებით დავიწყოთ. ვოკალიათი შესრულება 9 არტისტის 9, კოლაბორაცია 10, გისმენთ ნატო. ჩემო ძვირფასო ანასტასია. ძალიან კარგი შესრულება იყო მართლა. ერთადერთი აი ის ცხრიანი, რომელიც არტისტის ფში დავწერე, არ ვიგულისხმე ფიზიკურ არტისტის ფზე. იცი რა არის, შეიძლება ფიზიკურად იყო ძალიან არტისტული, ადეკვატური იყო სიმღერასთან, მაგრამ არ იყო საინტერესო, როგორ აგიხსნა, აი ცოტა ერთფეროვანი იყო ვოკალური თვალსაზრისით. უფრო მეც ვითამაშებდი შენადგილას, მით უმეტეს საკმაოდ მარტივი არა, მაგრამ რთული სიმღერაც არისო, ადვილი იყო აი აქ ხმით თამაში. აი ცოტა განწყობების ცვლილებები შეიძლებოდა, ტემბრალური რაღაც ფერების მოტანა შეიძლებოდა. ამიტომ ეს არტისტიზმი ვიგულისხმედა. რაც შეეხება შესრულების ცხრიანს, ეს იცი რა არის? როგორიც არ უნდა იყოს სიმღერა, როგორი სახასიათოც არ უნდა იყოს, ყველა ბგერა სჭირდება გამღერება. არა აქვს მნიშვნელობა ეს ქვევით მთავრდება და დამამთავრებელი ფრაზის ბოლო ნოტია თუ რომელიმე სხვა რეგისტრში. ეს სულ გახსოვდეს, კარგი ძვირფასო და მე შენ წარმატებებს გისურვებ. მადლობა. მადლობა ნატო. ნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალიათი შესრულება 9, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, გისმენთ ნატო. პირველი შეხვედრა ფრანგულ სიმღერას ვისმენ, იმ წუთა ჟურნალისტი მივლის იმ დროს 6 შვილიშვილი მიყავს პარიზში. და მართა საოცარი გოგო ხარ, ყველა დანარჩენ ტურში მახსოვს შენი გამოსვლა. ერთადერთი აი ამ თვითონ ფრანგულ შანსონიას აქვს მანერობა მეტი რა, აი უფრო მანერული უნდა იყო და რაც ნატომ აღნიშნა, მეტი თამაში აუცილებლად მით უმეტეს ეს სიმღერა ამის საშუალებას გაძლევს. ხმამ შვენიერი გაქვს, უბრალოდ ოდნავ მეტი რო გეთამაშა, თან ენაც გაძლევს მაგის საშუალებას რა. მადლობა დათო. დავნახოთ თიკა რუხაძის ქულები. ვოკალი 9, შესრულება 9, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, გისმენთ თიკა. ჩემო საყვარელო ანასტასია, შენ ახარ ულამაზესი და თვალში დღეს დამამახსოვრდები აუცილებლად ამ შენი კოსტიუმით. მე უბრალოდ მინდოდა რომ ესევე დამამახსოვრებოდა შენი შესრულება. დარწმუნებული ვარ რომ საუბარიც არ არის რანინაში რომ ხვდებით, ეს იმას ნიშნავს რომ უკვე გამორჩეულად ნიჭიერები ხართ. მაგრამ აქ თემა არის რომ ნიუანსები ბოლომდე უნდა მოიტანო. შენ მოიტანე ნასწავლის სიმღერა, რომელიც იყო ძალიან კარგად შესრულებული, შესაძლებელია თავიდან ბოლომდე, მაგრამ შიგნი არ იყო შენი ინდივიდუალიზმი. ამიტომ მეტი ინდივიდუალიზმისკენ მოგიწოდებ, როგორც დღეს შენ კოსტიუმშია და ზუსტად ვიცი, რომ შენ გაქვს ამის ნიჭი, რომ მეტია შესრულების მანერაზე, ფრაზაზე, რაც ნატომ და დათომ გითხრეს, ფრაზის დაცაწყისზე, დაბოლოებაზე, პიანოზე, ფორტეზე, აი იმ ფერებზე, რომელიც შეიძლება რომ შეიტანო და მით უმეტეს მართალი ითქვა, რომ ფრანგულ ენას კიდევ აქვს აი ეს მართლა ისეთი პეცი, რომელიც შეგეძლო რომ გამოგეყენებინა მეტი ფერების შექმნაში. მადლობა და წარმატებას გისურვებ. ბედნიერად. დიდი მადლობა თიკა, დიდი მადლობა ჟიურის. აუცილებლად გავითვალისწინებთ ამ რჩევებს. წარმატებებს გისურვებ ანასტასია. ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ შევხვდებით ამ სცენაზე. ანასტასია ირემაძე. ვაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ენა, რომელიც სიმღერას უხდება, თუმცა სიმღერის გარეშეს მუსიკად ისმის. პორტუგალიური, თუმცა ბრაზილიური აქცენტით. ვინ გამოგზაურებს ბრაზილიაში, ბაჩე? ბრაზილიაში გამოგზაურებს ანდრია მიშველიძე. გეცოდინება, მაგრამ არის თუ არიცი, მე სიმღერა ბრაზილიური სიმღერა. და რომ ღეროდი, აი სულ მინდოდა რომ რაღაც მეცეკვა ის სულ შემოდიოდა, აი ჩემში იჯდა
ეს მუსიკა თავისი ენის და თავისი მელოდიის გამო. იქ მთვრალი ქალები და ყველაფერი ერთად. აი შენ ქალები სად ნახავო? ამ სიმღერას ვერ. მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ მე ვარ მხიარული. ბრაზილიაც არის ძალიან მხიარული ქვეყანა. და აი ძალიან მაგარია და მიხდება ეს სიმღერა, ბრაზილიური სიმღერა. აი მე მხიარული ვარ და ძალიან მიხდება ეს სიმღერა. და როცა მღერი ვარ ამ სიმღერას, აი თითქოს გძნობ, რომ უფრო გამხიარული, აი ისეთი სიმღერაა, რომ უფრო მხიარული ხდები. ეხა გითხარი შენი ემოციები, განცდები, განწყობა. შენ არ გახასიათებს ხოლმე ეს ღელვა და რაღაც, მაგრამ მაინც ეხა რადგან გადამწყვეტი ტურია, რას გძნობ? ძალიან კარგი განწყობი თქვა, რა თქმა უნდა, არ ღელავ. არაფერი არ მაქვს სანერვიულო, იმიტომ რომ თქვათ მოვხდი 5 ეულში, თქვათ მე მოვხდი 5 ეულში, მაგრამ ამით რანინა არ სრულდება. რანინა ყოველთვის და ჩამუდამოდ გრძელდება. მართალი ხარ, აბსოლუტურად წავიდეთ ახლა მე და შენ თან ვიცეკო, თან გავერთოთ და გავიხოთ წენ. რანინაში მოხვედ რა ჩვენთვის იყო ერთგვარი ოცნება ყველასი ოჯახის წევრების და განსაკუთრებით რეაქტიურე მე. Да, рад кому-то бавшу сумдота პირველი ის და მის სურვილი იყო შემდეგ რომ მოხვდით ასრულ და ოჯახის ოცნება. მამაკლა უნდა წაიკითხო. მამაკლა წაიკითხე мама. ირო ძაო. უფრო ნაკლები მოლოდინი მქონდა და უფრო მეტი რამე დავხვდა. უფრო ძვირფასი გარემო დავხვდა ვიდრე მეკონა, უფრო თბილი და ტკბილი. მაგარი ბიჭია კი? საოცრებათა ქვეყანაში ვართ. რანინა მოგცა ძალიან დიდი გამოცდილება ამ დონის პედაგოგებთა შეხების შემდეგ. განვითარდა ბავშვი, აი ყოველ გაკვეთილზე ვატყობ, რომ ბავშვი სხვანაირია. ანუ უფრო სერიოზულად თუდგება იმ საკითხებს, რასაც ვთქვათ, ადრე უფრო ბავშვურად უყურებ და ეხლა რაღაც თითქოს უფრო დიდი ბავშვით უყურებს, გაიზარდა ასე ვთქვათ. ძირითადი ემოცია არის ნერვიულობა სასწაული. ბავშვს არ გადაეცემა ეს ემოცია, რასაც მე გადავიცდი კიდე. იმდა ვცდილობ თავი შევიკავო, მაგრამ მაინც არ გამომდის. იმდენად ემოციურად ვუდგები ამ საკითხს. აი რაღაც შინაგანად ნერვიულობთ ყველა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვცდილობ თავი ხელ შევიყვანო და ეს არ დავანახოთ ბავშვს. ანდრია მიშველიძე.
მადლობა. Андрія Мішоліце! Йоу! Браво, браво! Браво, браво! Арачуа улебруби могза ураба Бразилияши, хвелам ертадвіт секвет, дарцом булвар ма урабеліц. А, оа, Андрія Снамгерс, гуакс кулебім зад? Кейбатад. Тіка рухадзіс кулебіт давіцхот. Vocali ati, șesuleba ati, artificii ati, colaborația ati, gismenstica. Ezegi, sasa ubroma ca Andriastan, imit omro, ise și asrule. Miu hede da timizero nu rauz nu ego nebero ver gavige, sadat moi truhe. Zan gargatat gavige. Ragațebi, conda, uzustobebi, magram, ise și asrule, sa erto jamși, da, ise ti cecli da ante, da. Схватиорис номермац მოგცა ამის საშუალება, მაგრამ ისეთი ფრაზები გააკეთე, ლირიულად გააკეთე ისეთი ფრაზები და ისეთ მოკარგეთ თავისი ვიბრაციით და თუ ალბათ დამეთანხმებით, იმიტომ რომ ჩემზე მეტი აგერ არტისტიც არის და კომპოზიტორიც ჩემთან ერთად, მე ჩემთვის ეს იყო ძალიან ფასეული. თუ მეტეს რომ ზუსტად ვიცი რომ არც ერთი არტისტი არ არსებობს ცოტა ტყვილის გარეშე. მადლობა თიკა, აბსოლუტურად გეთანხმები. ნახოთ ნატო მეტონიძის ქულები. ვოკალი ათი ფლავადი არტისტიზმი ათი კოლაბორაცია ათი. გიზეთ ნატო. თუ ნებას მომცებ და ანდრიას არ ეწყინება. მე მინდა გუნდის შეფასებით დავიწყო. შეფასებით კი არა. კომპლიმენტით. და არ მინდა ნათია მიფიქროს რომ მისი ნამუშევარი ყურადღების მიღმა დამრჩა წინა ხუთეულისას. არავითარ შემთხვევაში უბრალოდ რაღაცა ყველა ჯერზე ვაპირებდი და მოკლედ ესე არ გამომივიდა. უბრალოდ მე ყოველთვის ვიცოდი და შენ დიდი ნიჭის შესახებ, მაგრამ ამ გუნდით კიდევ ახალი დაამტკიცე, იცი? შემდგარი გუნდია, რომელიც ბევრმა არტისტმა უნდა ალბათ ინატროს მასთან ერთად იდგეს სცენაზე. ნათია, უღრმესი მადლობა გაწეული შრომისთვის. და კიდევ ერთი მინდა ვუთხრა რანინელების შემქმნელებს. იცი რა, მე როგორც მზიურელმა მინდა ვთქვა, რომ გაჩნდა ახალი სტატუსი. მე არსებობდა მზიურელები, ახლა არსებობენ რანინელები. მზიურელებიც არსებობენ, მაგრამ ამავდროულად გაჩნდა რანინელები და ყველა მათგანი არის ღირსეული მატარებელი ამ სტატუსის. ბევრს აღარ გავაგრძელებ, ბევრ აფეში ვეთანხმები თიკას, ერთადერთი თქვა თიკამ ის სურვილები, რაც თქვა ის ტექნიკური. აი იმით უბრალოდ სიმღერას არაფერი დააკლდა. ეს არის იცი რა, ის ჩვევებია, რომელიც მე პრაქტიკაში. უბრალოდ რჩევა მიიღე. ხო და ეს შემგანაც მიიღე ეს რჩევა, იცოდე? იცი რა, ასეთი რითმის შეგრძნება, ხასიათი, კოლაბორაცია და ჩემთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი ეს რაც თიკა მაგნიშნა, ის მისამღერი. საოცარი, აი როდესაც აი სხვა მონაწილების გასაგონად მინდა ვთქვა, როდესაც ვამბობ, რომ ყველა ბგერას უნდა გაჟღერება, განსაკუთრებით დამთავრებას, ფრაზის დამთავრებას. ეს იყო ნათელი მაგალითი, როგორ უნდა იმღერო. დაიწყო ფრაზა, დაასრულო აკადემიურად და ძალიან სასიამოვნო. ძალიან დიდი მადლობა აი ამ სიამოვნებისთვის. მადლობა თქვენთვის. დიდი მადლობა ნატო. დავნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალი ათი, შესრულება ათი, არტისტიზმი ათი, კოლაბორაცია ათი, გისმენ დათო. პირველ რიგში, ნაჯო, უღრმესი მადლობა ამ საოცარი გუნდისთვის და ვერსიისთვის. ბენს უდიდესი მადლობა და არ მეგონა რომ ვაჩეს მე შესრულებულ ბრაზილიურ სიმღერის მე აი ესე შეიძლება ვიღაცას კიდე გავეოცებინე რა და იყო პატარა რიო დე ჟანეიროს ბიჭი აი დასახლებებში რომ ცხოვრობენ ხოლმე ხო ეს პატარა ბიჭები და ნუ ერქვა ხოსე ან რაღაც ესეთი სახელი სცენაზე იდგა ხოსე ხო და საოცარი არტისტიზმით ძალიან ზუსტი რითმული მოძრაობით რაც ბრაზილიურ აი სინკოპირებულ რითმს შეესაბამება და ფანტასტიკური კოლაბორაციით როცა ტრიალდებოდა გუნდისკენ და ნუ რა თქმა უნდა მისამღერში ის გაშლილი ხმა რომელიც გვაჩვენა ძელი ფრაზებით იყო ფანტასტიკური რა მადლობა შენ ამ ესეთ შესრულებისთვის მადლობა შენ უმაღლესი ქულა მე-4 ტურში ანდრია მიშველიძე
ახლა კი პირველად რანინას ისტორიაში ჩვენი მსოფლიო მოგზაურობა ინდოეთს ეწევა. ბაჩე, ვინ გამოგზაურებს ინდოეთში? ინდოეთში გამოგზაურებს სანდრო გურგენაძე. სანდრო, გვითხარი, აი რას ვნობ, როცა ეს ინდურ სიმღერას ასრულებ და თან პლუს არ გავიწდება, რომ უნდა გააცნო ინდოეთი ხალხს. როდესაც ამ სიმღერას ხედი ვარ, აი ძალიან ძალიან კარგი სიმღერა და აი როდესაც მოწყენილი ვარ, აი ერთხელაც რომ ვიღერებ, ეგრევე ხასიათზე მოვდივარ. ძალიან კარგი სიმღერა არის. და ხასიათზე. ხო. რა განწყობა გაქვს? კარგი განწყობით გავდივარ, ძალიან მეხარია, რომ მეოთხე ტურში გამოდივარ და ვიღერივარ ინდურ სიმღერას. წამო, ახლა წავიდეთ. წარმატებები აბა შენიც. ჩემმა ბიძაშვილმა გადაწყვიტა თვითონ დაარეგისტრირა, საერთოდ არ ვიცოდი. რომ მოხვდა თეორში, ძალიან გაგვიხარდა, ბავშვსაც ძალიან გაუხარდა და ბედნიერი. შენ რანინას მეშვიდე სეზონის თეორში ხარ? რანინაში ცხოვრება, როგორც წარმოგვედგინა, კარგად დაგხვდებოდნენ, ისე დაგხვდა ყველაფერი მხიარულად, ბედნიერად, რა ვიცი, ძალიან გახარებული იყო თვითონაც, რა ვიცი. როცა ჩემი შვილი დადგა სცენაზე, ძალიან დიდი ბედნიერება იყო, რომ დავინახე. მე ვიცი, კანკალმა და მაწვეებია ეს უღელავთი. სანდრო მაციცის რომ შეიძლება მოხდეს, რომ ვერ გადავიდეს. არ ნერვიულობს, იმიტომ რომ უხარია მისი მეგობრები, მე თუ ვერ გადავარ, ჩემი მეგობრები გადავლენ, გამოიმარჯვებენ და ისინი იქნებიან შემდეგ გამარჯვებული და რა გული არ დაგვწდება არცეც. სანდრო გურგენაძე! Oh,
Sandro Gurgenadze. Bravo, bravo, bravo. Da arachveulobrivi Raninas gundi, arachveulobrivi Matia Okvazulna chvens bentan ertat. Ragats gansakutrebuli ram მოგვიმზადეთ თქვენ ამ ნომრით. მიყვარს ასეთი ნომრები, როდესაც მარტივია გადაწყვეტილების მიღება. ნახოთ ჟიური თუ ეთანხმება. თიკა რუხაძის ქულები. ვოკალი 10 შეკრება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 გიცნობ თიკა. ესე იგი სანდრო, შენ ხარ ჩემი ფავორიტი. ვა! ასეთი სიზუსტით, ასეთი კარგი გაგებით, თავდაჯერებულობით. ნაჯო, მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებ. მადლობა იმისთვის, რომ ამ კონკურსით არამხოლოდ ბავშვები სწავლობენ, როგორც აი მშობლები აღნიშნავენ, ხო, რომ ბავშვები იზრდებიან და დიდ სკოლას გადიან. ჩვენც გავდივართ, იმიტომ რომ მულტიეთნიკური ეს მუსიკა, ბევრი სხვადასხვა ქვეყნების ახრალი, აფრიკულია, ინდურია თუ რაღაცა. გარდა იმისა, რანინას გუნდი ვეპატიჟები ყველა პროექტში, სადაც კი ვიქნები, აბსოლუტურად ჩემი მხარდაჭერა თქვენ, იმიტომ რომ ეს არის საოცარი მონაპოვარი. ეხლა რა შეეხება სანდრო, მე ეჭვი მაქვს, რომ რანინას გუნდი 10 ბავშვი დიდი იქნება მომავალ წელს, იმიტომ რომ ყველა ეს ახალგაზრდებს ვიხილავ ალბათ მატრიგებში, მაგრამ სანდრო ნამდვილად ჩემი ფავორიტია. წარმოუდგენელი ნიჭიერების ბიჭი ხარ, ღმერთმა სულ წარმატების გზით გატაროს, თუმცა უნდა იცოდე, რომ იმისთვის, რომ ეს ხარისხი შეინარჩუნო, კიდევ ძალიან ბევრი უნდა იმუშაო, იმიტომ რომ რაც უფრო გაიზრდები, უფრო მეტი მოთხოვნები იქნება შენს წინ ნაშე. ამიტომ, რა ვიცი, მიყვარხართ ყველა და წარმატებები. მადლობა, დიტოს მადლობა განსაკუთრებით. მადლობა თიკა. ნატო მეტონიძის გულები. ვოკალი 10 შეცვლება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 ფიცმეტად. სანდრო, მართლა ეცი რა, ძალიან დიდი ზრდაა პირველი ტურიდან დღემდე. ყველაზე მთავარი ნიშანთვისება შენში რაც არის, რაც მე ძალიან მომწონს. თითქოს ეხა არ ვიცი რამდენად კარგად ხედავ, მაგრამ ტანით ყველაზე მაღალი მგონი ხარ ამ ათეულში, თუ ცდები, არ ვიცი, მაგრამ ყველაზე ბავშვური ხარ, მგონია, იცი როგორი? აი რაღაცნაირად ძალიან ესეთი ნაივური ღიმილი გაქვს, აი ძალიან აი ზედმეტად გულწრფელი ადამიანი მგონი ხარ და ეს სიმღერაში ძალიან ძალიან კარგად მუშაობს, მოკლედ ამის ხმა მინდოდა. მე მინდა შენ ძალიან დიდი წარმატება გისურვო. ძალიან დიდი. რაც შეეხება ამ სიმღერას, ნათია, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს, ძალიან დიდი მადლობა ამ სიამოვნებისთვის და რაღაცა არ იყო ტიპიური ინდური სიმღერა, ხო მართალია და რაღაცა იშვიათად გვესმის ამ ტიპის და მართლა განსაკუთრებული შესრულება იყო. გეგონება, იცი რა, აი ამ ეთნოში ხარ გაზრდილი თითქოს და წარმატებები თითქოს. მადლობა ნატო. და ნახოთ დათო ევგენიძის ქულებიც. ვოკალი 10 შეცვლება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ დათო. ესე იგი ახსენდება წინატური. ისეთი ჩაკრული იმღერა ერთი წელიწადია არ დამილევი და ჩაკრული გავედი აქედან რა. დღეს აი აბსოლუტურად სხვა ეთნო სიმღერაა და რაჭკაპური მეგონა ერთი მომენტი თავი რა. ისე დამაბრუნა ინდოეთში და თან ძალიან ინდივიდუალურად ინდურად სიმღერა. ხვდები რას გეუბნები? ეს არისო ტრაფარეტულად იმ ხალხურის იმათი მანერის გადმოტანა. თავის თავი იყო ყველგან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ნაჯო საოცარი ვერსია იყო გუნდის, რომელსაც გადა მადლობა ბიჭებს, მადლობა ყველას რა. დიდი მადლობა დათო, მადლობა ჟიურის. სანდრო, 120 ქულა მეოთხე გადამწყვეტ ტურში. რამდენიმე წუთში კლავაც შევხვდებით ამ სცენაზე. სანდრო გურგენაძე. ახლა კი დროა ჩვენს მეზობლად თურქეთში შევიაროთ. ვაჩე, ვინ არის შემდეგი შემსრულებელი?
შემდეგი შემსრულებელი გახლავთ ია ლიჩელი. ია, გითხარი, რას იგნობ, როცა თურქულ სიმღერას ასრულებ? როდესაც თურქულ სიმღერას მღერი ვარ, ძალიან სიამოვნებს, ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ. ცოტა თავიდან კი გამიჭირდა თურქულ გოგოდ გადაქცევა, მაგრამ მგონია, რომ ამ ყველაფერს კარგად გავავრცელებ თავი და თავს მოვაწონებ მაყურებელს. გითხარი, რა განწყობით გადიხარ დღეს განწყობით? ტურია ცოტათი უნანერვიულობდა. ცოტათი ნერვიულობ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. მეც იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. ზიამნანა ხო არის ეს შენი სიმღერა? ხო, და წავიდეთ ახლა, ვისაც ეძინება, დავაძინეთ. წარმატებები აბა შენც. რანინაში გამოსვლა თვითონ უნდოდა ძალიან. ბევრ კონკურსებში იღებდა მონაწილეობას და რატომღაც რანინას ინტერესი ჰქონდა ყოველთვის. ია, რომ რანინაში მოხვდა, არ ვიცი, დიდი დღესასწაული იყო ჩვენს ოჯახში. ძალიან იას ოცნება ასრულდა. ჩვეულებრივი კონკურსი წარმომედგინა, მაგრამ რომ მოვედი, აქ სულ სხვა სიტუაცია დაგვხვდა. დიდი თბილი ოჯახი. აქ ყოველი დღე დღესასწაულია. მე კონა რთული იქნებოდა რანინასთან ცხოვრება, მაგრამ ამავდროულად სასიხარულოა და სირთულეები დავძლიეთ. ჩვენი რეჟიმიდან გამომდინარე, ყოველი დღე რომ დავდივართ გორიდან, ეს ნამდვილად არ არის ადვილი. მაგრამ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ იას უხარია აქ მოსვლა. ია, რომ პირველად რანინას სცენაზე დადგა, მე ის მომენტი არ მახსოვს. ძალიან სხვანაირი გრძნობა იყო, რა თქმა უნდა. ია ლიჩელი. Thank you.
დიალიჩელი. ბრავო, ბრავო, ბრავო. ჩვენი არაჩვეულებრივი რანინას გუნდი. რათია და უნივერსალური მუსიკოსი დიტო საკანდელი და ჩვენს არაჩვეულებრივ ბენდთან ერთად. ბრავი, ბრავი, ბრავი. მაშასე. ნატო მეტონიზის სკულებით დავიწყოთ. გალიათი შესაძლებელია 1-10 კოლაბორაცია 10 გისმენთ ნატო. ია ზვირფასო. იმდენად დიდია სხვაობა წინა ტურებთან, უბრალოდ არ შემეძლო ეს ყველა მაღალი ქულა არ დამეწერა. იმიტომ რომ ნამდვილად დაიმსახურე. მე მგონია რომ დღეს შენ ყველაზე კარგად არ ვიცი შენ, მაგრამ დღეს მე მგონია რომ ყველაზე კარგად გრძნობდი თავს სცენაზე. დიდი მადლობა. ყველაზე თავისუფლად სიამოვნებას მიიღე მგონია, არ ვიცი. მე ასე მგონია. მადლობა ნატო. ვნახოთ თიკა რუხაძის ქულები. კალიათი, შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 9. გისმენთ თიკა. ჩემო საყვარელოია, იმდენად კარგად იმღერე, რომ ვიორჭოფე რომ არტისტიზმში თუ კოლაბორაციაში, ორივეში ხა ზუსტად ვიცოდი, რომ ჩემი თავის წინაშე ვერ ვაპატიებდი ჩემ თავს, რომ ორივეში ცხრიანი დამეწერა. თუმცა რაღაც მომენტში ვორჭოფობდი. კოლაბორაცია სცენაზე ვისთან ერთადაც გახარ. ისინი ძალიან მაღალი დონის პროფესიონალები არიან. ნაჯო არ მიცემს გუნდს უფლებას, რომ წამით ამოვარდნენ. ბენდის წევრები არიან უმაღლესი დონის პროფესიონალები და ჩემი დიდი პატივისცემა მათ მიმართ. ისინი არიან შენთან კოლაბორაციაში და შენ არასოდეს არ უნდა დაივიწყო, რომ ანსამბლურობას დიდი შრომა. ამ წუთას ეს ხალხი შენზე შრომობდა და მათ გამოიყვანეს. შენ იმღერე უბადლოდ, რაც შეეხება ვოკალს და შესრულებას, მაგრამ კოლაბორაცია ნამდვილად დამაკლდა. მადლობა თიკა. წარმატებებს გისურვებ. და ვნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალიათი შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, გისმენთ დათო. ცირა, აი ნატოს ვეთანხმები, მართლა გაოცებული ვარ ამ ტურში ისეთი მონაცემები აჩვენა. თითქოს ინახავდა ამ ტურისთვის რა თავის თავს. დარწმუნებული ვარ, რომ მე არ ვიცი როგორ მოხდება ხუთეულის არჩევა, მაგრამ სამომავლოდ კოლაბორაციაც ექნება ბავშვ აუცილებლად და არტისტიზმიც, იმიტომ რომ ისეთი ნახტომი გააკეთა დანარჩენი ტურებიდან აი ამ ტურში, რომ შეიძლება შემდეგში ისეთი არტისტიზმი გქონდეს, რომ სიმღერა დაგვაუწყდეს. დიდი მადლობა დათო, მადლობა ჟიურის. ჩვენ სულ რამდენიმე წუთში შევხვდებით სცენაზე შენს არაჩვეულებრივ მეგობრებთან ერთად. წარმატებებს გისურვებ. ია ლიჩელი. და ბოლოს, ნათია, გუნდი მზად ვართ. ვასრულებთ ჩვენს მოგზაურობას მსოფლიოს გარშემო ამერიკის შეერთებული შტატებით. ვაჩე, ვინ დაასრულებს ამ მართლაც დაუვიწყარ მოგზაურობას? მართლაც მოგზაურობა იყო დაუვიწყარი და კიდე უფრო დაუვიწყარობას შეძენს სანდრო აშოთია. სანდრო, ხომ საფრთხეა ამერიკარი უდიდეს. აი და როგორ აპირებ აი ამ უდიდესი ქონეს აი ერთი სიმღერით გადმოცემას. პირველ რიგში მივესალმები ყველას, ნამდვილად საოცარი ტურია. და ასე ვიტყოდი, რომ სადაც შეიძლება თვითფრინავით ვერა, მაგრამ ამ 10 უმშვენიერეს სიმღერით იმოგზაურებ სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. და ხო, რა შეიძლება შენ კითხვას. ყველანაირად ვეცდები, რომ ერთ სიმღერაში ჩავატიო და დავძლიო მთელი ამერიკა, ასე რომ ვთქვა. ვიტყვი, აი, რანინა ხო არის ზღაპარი და მას აქვს ძალიან ბევრი სასწაული, როგორც ჩვეულებრივ ზღაპარს. რომელ სასწაულს გამოარჩევდი და რომელი გინდა, რომ აი დღეს მოხდეს? რანინადან იმას გამოარჩევდი, რომ ეს არის ის ზღაპრული სამყარო, სადაც არის ყველაზე მეგობრული გარემო და ამას გამოარჩევდი აუცილებლად და ამას არასდროს არ დავივიწყე. ამ მეგობრულ გარემოს. კარგი, წარმატებები, წავიდეთ ახლა რანინას სცენაზე და დავასრულოთ ეს ძალიან მაგარი საღამო. ცოტა იმედგაცრუება იყო პირველად რომ მივიღეთ მონაწილეობა, პირველი ეტაპი გადავლახეთ, შემდეგ უბრალოდ ათეულში ვერ მოვხვდით. მაგრამ არაფერი არ დასრულებულა მაგითი.
მეორედაც გავიდა და საერთოდ არავინ არ იცოდა. თავისით მოინდომა და აი მოვხდით შესანიშნავ პროექტში. სანდრო, გინოცა შენ რანინის მეშვიდე სეზონის ატაული. რაც ფილმში მეგონა თავი, აი ვერვათ ვიცნობიერებდით, იმიტომ რომ ჩვენთვის პირველი ესეთი წარმატება არის, ესე რომ ვთქვათ, მის ცხოვრებაში უფრო და შესაბამისად ჩვენც ესე ვითავისებთ ამ წარმატებას და რა ვიცი, მთელი ოჯახი ვართ ბედნიერები ყველაფრით. ნუ რანინა წარმომედგინა რა, დიდი კონკურსი უნდა ყოფილიყო, სადაც რაღაც ეს ბავშვების ესე ჭიდილი იქნებოდა, პირველზე ვინ გავიდოდა და აღმოჩნდა სულ სხვა რამე, ერთი დიდი ოჯახი, სადაც ძალიან დიდი ზეიმი ხდება ყველა დღე. და სანდრო გაიზარდა პირველ ჯერზე რო ვიყავით და ვერ მოვხვდით. იქიდან არის ძალიან გაზრდილი და ნუ ისეთი მონდომებულია და იმდენად თვითდაჯერებული რომ რა ვიცი, რაც არ უნდა მოხდეს, ან ყველაფრისთვის მზად არის და ვემზადებით წარმატებისთვის და ზეიმისთვის. სანდრო აშოტია. ჩვენი არაჩვეულებრივი გუნდი ნატია, ჩვენი ბენდი. თამამად შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ეს ყოფილიყოს ნებისმიერი დიდი შოუს ფინალი. ბრავო, არაჩვეულებრივი შესრულება. ნახოთ რა სიტყვის ჟიური. ნატო მეტონიძის ქულებით დაიწყოთ.
ვოკალი 10 შეხება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ ნატო სანდრო მართლა წარმოუდგენელია შენ შემთხვევაშიც აი ესეთი ნახტომი გაქვს გაკეთებული მოსვლის დღიდან მე ჩემი შენიშვნები მახსოვს შენს მიმართ იმიტომ კი არა რომ შენ ჩემი რჩევები გაითვალისწინე უბრალოდ თავისთავად რანინაში ყოფნა ამას თვითონ რაღაც თუ არ თუ ეხა ძალიან არ დაგეზარა აუცილებლად გამოგივა აქ ყოფნა ამას განაპირობებს თავისთავად და გარანტიას იძლევა ერთადერთი ვთქვათ რაც შეიძლება რომ სურვილის სახით აი იგივე შემილია გითხრა შენც როგორც შენს დანარჩენ კოლეგებს არის ბგერები რომელიც არც ერთი ბგერა სულ ერთი არ გახადო არც ერთ რეგისტრში ეს იქნება ქვედა საშუალო იცი ზევით კარგად ყველაზე კომფორტული ზედა რეგისტრია ჯერჯერობით როგორც ხვდები მაგრამ აი არ გეგონოს რომ თავარი გამარჯვების ვთქვათ და რაღაცა იმ საწინდარია მაღალი ბგერები ეს ჩვენ ქართველებს ძალიან რაღაცა ნიშანი გვაქვს აქ ესეთი რომ ცუდი ნიშანი ცუდი ნიშანი შეიძლება ნუ ყველა შემთხვევაში არა მაგრამ არი ფიქრო რომ სხვა რეგისტრში სხვა ნოტები არის ნაკლებად მნიშვნელოვანი იმისთვის რომ იყოს დამაჯერებელი უნდა იყოს ყველა რეგისტრში ერთნაირად საინტერესო ამას თუ გაითვალისწინებ ნუ იქნები ოქროს ბიჭი დიდი მადლობა მადლობა ნატო ნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალი 10 შეცვლება 9 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ. აბსოლუტურად ვეთახმები ნატოს ერთადერთი ჟანრიდან გამომდინარე რაც დამაკლდა მინდოდა მეტი მელიზმატიკა. აი ამ თვითონ ამ ჟანს უხდება უფრო მეტი მელიზმატიკა და რა შეიძლება დაბალ რეგის დაკაცდება მაგრამ და დაბალ რეგისტრიც უფრო აუჟერდება რა აი ამის გამო დავწერე მხოლოდ ცხრიანი დანარჩენი ყველაფერი იყო ძალიან კარგი რა მადლობა მადლობა დათო და ბოლოს თიკა რუხაძის ქულები ვოკალი 10 შეცვლება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ თიკა ხო ეს ის გამონაკლისია რომელიც ბოლო ნახევარსაუკუნეში ჩემ უსაყვარლეს მაესტროს თითქმის ყოველთვის ყველაფერში მეთანხმები ეს ის შემთხვევა როდესაც ზუსტადაც რომ ამასახში როგორც უნდა ემღერა ისე იმღერა ჩემთვის მე მელიზმატიკის დიდი მოყვარული არ ვარ და თავის ინდივიდუალურად ბოდიშ ვიხდი თავის ინდივიდუალურად იმღერა ჩემთვის გამართულად იდგა არტისტულიც იყო კოლაბიც არაკლდა და აი ზუსტად ისე კარგად მოიტანა ამერიკული მუსიკის დიდი მოყვარულები ვარ თუ ყველა შეგვილი აქ ვიდაოთ მაგრამ წარმატებები სანდრო იმიტომ რომ ჩემთვის ეს იყო ძალიან კარგი შესრულება რომელსაც მე ბოლომდე მივყვები უძმესი მადლობა დიდი მადლობა ტიკა დიდი მადლობა ჟიურის სანდრო არაჩვეულებრივი შეფასება ჟიურის წევრებისგან ძალიან მალე შევხვდებით ამ სცენაზე წარმატებებს გისურვებ სანდრო აშოტია მაშასე ჩვენი მართლაც განსაკუთრებული, მრავალფეროვანი და დარწმუნებული ვარ ყველასთვის დაუვიწყარი მოგზაურობა მსოფლიოს გარშემო 10 ენაზე ამღერებული რანინა მე7 სეზონზე მე4 ტურში დასასრულს უახლოვდება. ახლა კი დგება ყველაზე ამაღელვებელი წუთები, სულ რამდენიმე წუთში შევიტყობთ ნახევარ ფინალისტების ვინაობას. მინდა დიდი მადლობა ვუთხრა მართლაც შეუდარებელ ჟიურის ნატო მეტონიძე, დათო ევგენიძე, თიკა რუხაძე. დიდი მადლობა თითოეულ შემსრულებელს, რომელიც ამ სცენაზე იყო, თუმცა რომ არა არაჩვეულებრივი მუსიკოსების ზურგი და მერწმუნებით ეს მოგზაურობა ასეთი ფანტასტიკური ვერ იქნებოდა. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ კიდევ ერთხელ, უნივერსალური დიტო საკანდელიძე. ირაკლი მენტეშაშვილი. უჩა მეტრეველი. დაზა ცერცვაძე. ლევან დეისაძე. პატა ანდრიაძე. რანინას გუნდი. და დღევანდელი და წინა შაბათის ტურის ავტორი მაესტრა ნათია ოქროაშვილი.
დიდი მადლობა ნათია, დიდი მადლობა არაჩევლებრივ მუსიკოსებს ამ მართლაც დაუვიწყარი მოგზაურობისთვის. ბაჩე, შენ უნდა შემომიერთდე ახლა ჩვენთვის. კი ბატონო, ჩვენთვის ყველაზე რთული მომენტი დგება. ძალიან მალე, ბაჩე და მე შემოგვიერთდება 10 კონკურსანტი, რომელმაც დაუვიწყარი 2 თვე გვაჩუქეს. მოდით ერთად გადავავლოთ თვალი მათ შესრულებას მეოთხე ტურში და უკვე ჩვენს ათეულთან ერთად დაგიბრუნდეთ. ჩვენ უკვე მოვისმინეთ 10-ვე კონკურსანტის დაუვიწყარი შესრულება მეოთხე ტურში, თუმცა ამ ათეულმა არამხოლოდ დღეს და წინაშაბათს, არამედ გასული 2 თვის განმავლობაში ჩვენ ჟიურის წევრებს, პედაგოგებს, მონაწილეებს, მუსიკოსებს და რაც მთავარია პირველი არხის მაყურებელს დაუვიწყარი საჩუქარი გაუკეთა. თითოეული თქვენი გამოსვლა თითოეულ ტურში არის იყო და არის და იქნება დაუვიწყარი და ოქროს ასოებით შევა რანინას და ზოგადად ქართული მუსიკის ისტორიაში. დიდი მადლობა თქვენ ამ ყველაფრისთვის და კიდევ ერთხელ გილოცავთ.
ეს არის რანინას აკადემიის მე-7 სეზონის ათეული, ისინი უკვე იმ 70 ფანტასტიკური არტისტის მეგობარი არიან, რომელმაც დღემდე მოიტანეს რანინა. როგორც არ უნდა დასრულდეს დღევანდელი საღამო, თქვენ ხართ უკვე შემდგარი არტისტები, თქვენ წინ ძალიან დიდი მომავალი გაქვთ და დარწმუნებული ვარ, რომ ვაჩე, შენს დამეთანხმები ამ არაჩვეულებრივ შენს ახალგაზრდა მეგობრებს ძალიან დიდი მომავალი აქვს. რანინა არის ოჯახი, მე ესე ვფიქრობ, რომ რანინა არის ოჯახი, რომელიც ზუსტად სწორად ზრდის თაობებს. და აი ადამიანთან ერთად ხდის რანინას ძალიან მაგარი ზღაპრის გმირს. ძალიან ბევრი სხვა გაოცნება რომ მოხდეს რანინაში და იქ თავისთვის მღერის. და რანინა არის საშუალება, რომელიც საფეხბურთო ენაზე გატანინებს გოლს. და ამ სეზონმაც მე ვფიქრობ მოახერხა უკვე გოლის გატანა. და ამიტომ თქვენი თითოეულის გზა გრძელდება, აქ არ მორჩება და მე სულ თქვენს მეგობრად მივიღებ. მაშა ასე, სულ რამდენიმე წამში ჩვენ გავიგებთ იმ 5 კონკურსანტის ვინაობას, რომელიც ზუსტად ერთ კვირაში დაუბრუნდება ამ სცენას და იმღერებს ნახევარ ფინალში. რანინას მე-7 სეზონის 4 ტურის ქულები უკვე დათვლილია და ჟიურის გადაწყვეტილებით პირველი კონკურსანტი, რომელიც ზუსტად ერთ კვირაში რანინას მე-7 სეზონის ნახევარ ფინალში ამ სცენაზე იმღერებს, 478 ქულით სანდრო გურგანაძე. სანდრო, გილოცავ, შენ ნახევარ ფინალში ხარ. ვაი, მე როგორ ხარ? შემდეგი კონკურსანტი, რომელიც გადავიდა ნახევარ ფინალში არის ...478 ქულით ანდრია მიშველიძე. გილოცავ. როგორ ტირის შეხედები? ანდრია, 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 ანდრია. ეს ყველაფერი კიდევ უფრო განსაკუთრებულს და ემოციურს ხდის დღევანდელ დღეს და ზოგადად რანინას. მესამე კონკურსანტი, რომელიც ზუსტად ერთ კვირაში სანდროსთან და ანდრიასთან ერთად კვლავ დაუბრუნდება ამ სცენას და იმღერებს ნახევარ ფინალში და იმისათვის, რომ გააგრძელოს ბრძოლა ტიტულის რანინას მე-7 სეზონის გამარჯვებული მოსაპოვებლად, 477 ქულით სანდრო აშოტია. სანდრო, გილოცავ, შენ ნახევარ ფინალში ხარ. მე ახლა დავასახელებ მე-4 ნახევარ ფინალისტს, რომელიც ზუსტად ერთ კვირაში იმღერებს რანინას სცენაზე. ...477 ქულით ანდრია ფუტკარაძე. ჰაჰაჰა.
ალექსანდრო ყავს და ორი ანდრია ყავს ნახევარ ფინალში. ახლა კი უნდა დავასახელოთ მეხუთე კონკურსანტი, რომელიც ორ ანდრიასთან და ორ სანდროსთან ერთად გააგრძელებს ბრძოლას ნახევარ ფინალში. ოთხას სამოცდათექვსმეტი ქულით ბარბარე მორგოშია! სანდრო გურგენიძე, ანდრია მიშველიძე, სანდრო აშოძია, ანდრია ხუნკარაძე, ბარბარე მორგოშია. გილოცავთ, ჩვენ ყავს ხუთი ნახევარ ფინალისტი. არაჩვეულებრივი ხუთეული განაგრძობს ბრძოლას გამარჯვებისთვის. ჩვენ თქვენ ზუსტად ერთ კვირაში შეგხვდებით. გილოცავთ თითოეულ თქვენგანს. თქვენ ნამდვილად თითოეულ თქვენგანი გამარჯვებულები ხართ. თუმცა ვულოცავ ასევე თითოეულ იმ შესრულებელს, რომელიც ამ სეზონზე ჩვენს არაჩვეულებრივ ნახევარ ფინალისტებთან ერთად იდგნენ სცენაზე. დამეთანხმები ვაჩე, ეს ათეული კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმ ფაქტს, რომ რანინა მუდმივია, რანინა არის აკადემია და მართლაც არაჩვეულებრივი მუსიკალური მომავალი აქვს ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა შენ. მადლობა შენ. დიდი მადლობა ყველას, ვინც ეს დრო ჩვენთან ერთად გაატარა. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით რანინას მე-7 სეზონის ნახევარ ფინალი პირველ არხზე. მადლობა. დიო, დიო, დიო.